საქართველოს მორაგბეთა ეროვნული ნაკრები ერთაშისათვის მზადდება შეوارდენის არაგბო ბაზაზე გადის ბელგიის ეროვნულ გუნდთან ქართველებს წამყვანი მორაგბე მამუკა გორგოძე დააკლდება რომელმაც ტოპ 14-ის ერთ-ერთ შეხვედრაში ტრავმა მიიღო გორგოძის ნაცვლად ნაკრების მთავარ მწვრთნელმა მილტონ ჰეიგმა ლოკომოტივის მესამე ხაზელი გივი ბერიშვილი გამოიძახა ქართველი პორჩღალოსნები პირველ შეხვედრას ავჭალის არაგბო მოედანზე ბელგიის ეროვნული ნაკრების წინააღმდეგ გამართავენ ბოლო ინფორმაციით მატჩზე დასასწრები ყველა ბილეთი გაყიდულია.